კითხვა, ვინ ან რამ შექმნა ღმერთი, არის ფილოსოფიური და საღვთისმეტყველო საკითხი, რომელზეც მსჯელობენ მეცნიერები და მოაზროვნეები საუკუნეების განმავლობაში. Სხვადასხვა რელიგიასა და რწმენის სისტემას განსხვავებული ახსნა და გაგება აქვს ღმერთის ცნებაზე. Ბევრ მონოთეისტურ რელიგიაში, როგორიცაა ქრისტიანობა, ისლამი და იუდაიზმი, ღმერთი მარადიულ და შეუქმნელად ითვლება. Ამ რწმენის თანახმად, ღმერთი არსებობს დროისა და სივრცის მიღმა და არის ყველაფრის საბოლოო მიზეზი და წყარო. Ღმერთს ხშირად აღწერენ როგორც აუცილებელ არსებას, რაც იმას ნიშნავს, რომ მისი არსებობა არაფერზეა დამოკიდებული. საღვთისმეტყველო პერსპექტივიდან კითხვა, თუ ვინ შექმნა ღმერთი, შეიძლება ჩაითვალოს ლოგიკურ პარადოქსად. Თუ ღმერთი რაიმეს ან ვინმეს მიერ შეიქმნა, მაშინ ეს არსება ღმერთად ჩაითვლებოდა და ღმერთის თავდაპირველი კონცეფცია არ იქნებოდა საბოლოო. Მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ ღმერთის ბუნება და სამყაროს წარმოშობა არის რწმენისა და შეხედულებების თემები და სხვადასხვა ინდივიდებსა და რელიგიურ ტრადიციებს შეიძლება ჰქონდეთ განსხვავებული პერსპექტივები და ახსნა. Საბოლოო ჯამში კითხვა იმის შესახებ, თუ ვინ შექმნა ღმერთი, შესაძლოა ადამიანური გაგებისა და მეცნიერული გაგების ფარგლებს სდება. Კითხვა იმის შესახებ, თუ რატომ შეიქმნა სამყარო. Ღრმად ფილოსოფიურია და საუკუნეების განმავლობაში ფიქრობდნენ ადამიანები. Არსებობს სხვადასხვა შეხედულებები და ინტერპრეტაციები სხვადასხვა კულტურაში, რელიგიასა და ფილოსოფიურ ჩარჩოებში. აქ მოცემულია რამდენიმე პერსპექტივა თემაზე. Ბევრი რელიგიური ტრადიცია ვარაუდობს, რომ სამყარო შეიქმნა ღვთაებრივი არსების ან არსებების მიერ კონკრეტული მიზნისთვის. Მაგალითად, ქრისტიანობაში ითვლება, რომ ღმერთმა შექმნა სამყარო, როგორც მისი სიყვარულის გამოხატულება და კაცობრიობის საცხოვრებლად. Სხვა რელიგიური ტრადიციები გვთავაზობენ საკუთარ განმარტებებს მათი შესაბამისი სწავლების საფუძველზე. Მეცნიერული თვალსაზრისით სამყაროს წარმოშობა აიხსნება ისეთი თეორიებით, როგორიცაა დიდი აფეთქების თეორია. Ამ მეცნიერული მოდელის მიხედვით სამყარო დაიწყო სინგულარობით და გაფართოვდა მილიარდობის წლის განმავლობაში. შემდეგ შეიქმნა გალაქტიკები, ვარსკვლავები, პლანეტები და საბოლოოდ დედამიწა. დედამიწაზე სიცოცხლის გაჩენა გაგებულია ბუნებრივი პროცესების და დროთა განმავლობაში სახეობების ევოლუციის შედეგად. ფილოსოფოსებმა განიხილეს კითხვა, თუ რატომ არსებობს სამყარო. ზოგი ამტკიცებს, რომ სამყარო შეიძლება წარმოიშვა ფუნდამენტური პრინციპიდან ან მიზეზიდან. ზოგი კი ეჭვქვეშ აყენებს მის არსებობის მიზანს ან მნიშვნელობას. მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ კითხვა, თუ რატომ შეიქმნა სამყარო, იკვლევს რწმენის, მეტაფიზიკისა და პიროვნული რწმენის საკითხებს. სხვადასხვა ინდივიდებსა და კულტურებს შეიძლება ჰქონდეთ განსხვავებული პერსპექტივები ამ ღრმა კვლევასთან დაკავშირებით და შეიძლება არ იყოს საბოლოო პასუხი, რომელიც ყველას დააკმაყოფილებს. კითხვა, თუ რატომ არსებობენ ადამიანები და რა არის ჩვენი მიზანი, განიხილებოდა ფილოსოფოსების, თეოლოგების და მეცნიერების მიერ მთელი ისტორიის მანძილზე და ის რჩება დებატებისა და პირადი ინტერპრეტაციის თემად. სხვადასხვა პერსპექტივები და რწმენის სისტემები გვთავაზობენ სხვადასხვა ახსნას ადამიანის არსებობის მიზნით. აქ არის რამდენიმე თვალსაზრისი. ბევრი რელიგიური და სულიერი ტრადიცია გვთავაზობს, რომ ადამიანის არსებობას აქვს უმაღლესი მიზანი, რომელიც განსაზღვრულია უმაღლესი ძალის ან ღვთაებრივი არსების მიერ. მაგალითად, ზოგიერთი რელიგიური რწმენა ვარაუდობს, რომ ადამიანები არსებობენ იმისთვის, რომ თაყვანისცენ და ემსახურონ ღმერთს, მიაღწიონ განმანათლებლობას ან შეასრულონ კონკრეტული ღვთაებრივი გეგმა. ბიოლოგიური თვალსაზრისით ადამიანის არსებობის მიზანი შეიძლება გავიგოთ გადარჩენისა და გამრავლების თვალსაზრისით. ევოლუციური თეორია ვარაუდობს, რომ ადამიანი, ისევე როგორც ყველა ცოცხალი ორგანიზმი, განვითარდა ბუნებრივი გადარჩევის გზით, რათა მოერგოს მათ გარემოს, რაც უზრუნველყოფს სახეობების არსებობას. ფილოსოფოსებმა შემოგვთავაზეს სხვადასხვა იდეები ადამიანის არსებობის მიზნის შესახებ. ზოგიერთი ამტკიცებს, რომ ინდივიდები ქმნიან საკუთარ აზრს ცხოვრებაში პირადი მიზნების, ურთიერთობებისა და მისწრაფებების მეშვეობით. Სხვები ვარაუდობენ, რომ ადამიანის არსებობის მიზანი ცოდნის, ბედნიერების ან ზნეობრივი სათნოების განვითარებაშია. Თითოეულ ინდივიდს შეიძლება ჰქონდეს საკუთარი სუბიექტური გაგება ცხოვრების მიზნის შესახებ. ამაზე შეიძლება გავლენა იქონიოს პიროვნულმა ღირებულებებმა, ვნებებმა, მიზნებმა და გამოცდილებამ. ზოგიერთი ადამიანი აზრს პოულობს ოჯახში, ურთიერთობებში, კარიერაში, შემოქმედებით საქმიანობაში ან საზოგადოებაზე დადებით გავლენას ახდენს.
Nishnolovani აღინიშნოს, რომ ეს პერსპექტივები არ არის ურთიერთ გამომრიცხავი და ინდივიდებმა შეიძლება იპოვნონ მნიშვნელობა ამ ან სხვა შეხედულებების კომბინაციაში. Საბოლოო ჯამში საკითხი ადამიანის არსებობის მიზნის შესახებ სუბიექტურია და შეიძლება განსხვავდებოდეს ადამიანიდან ადამიანში მათი რწმენის, გამოცდილებისა და მსოფლმხედველობის მიხედვით.